მაიცა, მაიცა, მაიცა. შენ როგორ შედიხარ? ჩემი სახლში შენ როგორ შედიხარ? მაიცა, მაიცა, ნელა მიდი, ჰა. შედი, შედი. შევედი. ხო, მიდი. მაიცა. მე. რა ქენი, გალავო? ჯერ არ იმას უყარ, ამ დროში მაიმულო შენ, ა? უნამუსო შენ, იცი რა ღირდა ეს, ა? იცი აღარა გაღირდა თუნდაც სისხლი. შენ ტაქსი! საჭმელი რა არის მაჭამე? საჭმელი? ხო. არ ვიცი. როგორ არის ჩემი ცოლი ხარ სახლში საჭმელი არ არის, იცი? არ ვიცი. საჭმელი არ სახლში არ იცი კაცო? არ ვიცი. ხო. მამა გამარჯობა. გამარჯობა შვილო. რაგე? ცოლი მოვიყვანე. კარგი რა შვილო, კარგი რა. ყოველ დღე კაცო ცოლის ნახვა რა. ხო. კარგი რა. ერთი დღე მაინც შეისვენე შვილო კვირაში რო. კაი რა, მა რა ისა რა. უფ. ეს ხო. ეს ის რა მზითები, ხო? მაიტა გამოგართვა მზითები ისა, ჭადრაკი მოიტანე მზითებში. კი. ხო, შუშანიკის წამება? შუშანიკის წამება ამოიღეს მზითვებიდან ამდენი ხანია. ხო, მე კი არ ვიცოდი. მომეცი აქ. დავდოთ. ხო. აქ დავდოთ. ისა. გაიცანი? გაიცანი, ეს მამაჩემია. ხო. სასიამოვნო. გაიცანი, ეს შენი რძალია. ხო, გაიცანი. ხო. ძალიან სასიამოვნოა. გაიცანი, ეს ჩემი მამამთილია. ეს ჩემი მეუღლეა. გაიცანი შვილო ერთმანეთი, ეს ჩემი შვილია შვილო. ეს ჩემი რძალია. ვაიმე რა სასიამოვნოა, ძალიან, ძალიან სასიამოვნოა. ვაი რა ახლობლები ვყოფილვართ კაცო. გატესამები ვართ. გატესამები ვართ. პატარა თბილისი ასე პატარა თბილისი რა, მართალია რა. მიდი. დამპიტაური დიმ დაიწყე. დამპიტაური, მიდი დოლი ხარ, დოლი ხარ. რა შვები, რა რა? ქორწილში შემთხვევა ვერ ვიცეკვე და მე რა თო ჰა? ჰა, მოდი. მოდი შვილო აქ, მოდი. მოდი. დიახ. მიდი მამასთან. ეხლა გული არ მოგივიდეს, შენ მე უნდა გკითხო, უნდა ვიცოდე მან შვილო. ეხლა მომისმინე. შენ გვარზე დარჩები თუ გადმოხვალ ჩვენ გვარზე? გადმოვდივარ თქვენ გვარზე. ხო და გაშენა ღმერთმა შვილო. მაშინ რა ხდება იცი? ახლა არ გეწყინო შენ და ხვალ ჩვენი გვარი ქეიფობს. ხო და 20 ლარს ყიბავ შვილო მაგის დროს. კი. 20 ლარი. სიამოვნოა. ვახტანგ. ბოდიში რა. ხო. ეხლა მოდი. ეხლა მოდი, რო იცოდე როგორ უნდა მოიქცე, მოდი გაგაცნო გეგმა. ოჯახის გეგმა. ოჯახის გეგმა, აბა, მოდი. ბოდიში რა, ერთი წუთი ხო. მამა, ბოდიში. გაცანი, გაცანი. ორშაბათი. ხო ხედავ? კი. ორშაბათი. ხო, ორშაბათს მოვდივარ გვიან. 12-ის მერე მოვდივარ გვიან. ხო. წყალი დაადგი ფეხი უნდა დავიბანო. ხო, სამშაბათი. სამშაბათს არ მოვდივარ. სახლში. არ მოვდივარ სამშაბათს, ხო. ოთხშაბათი. ოთხშაბათი. ოთხშაბათს მოვდივარ მთვრალი. ხო, და გაგინებ. გაიგე? გავიგე, მაგრამ აი სამშაბათს რომ მოხვიდე მთვრალი და მაგინო და ოთხშაბათს არ მოხვიდე, არ შეიძლება? არა, სამშაბათს სიურის თანა ვერ იმას უნდა ვაგინო, არა. ხო. უყურე. ხო, ხუთშაბათს. ხო. ხუთშაბათს გარბიხარ დედაშენთან. გაიგე? ხო. პარასკევს მოვდივარ დედაშენთან, პარასკევს. ხო და ორივეს გაგინებ. გაიგე? დედაშენ ო შენ არ ჩაერიო, ხო. დედაშენთან ვაგინებ. ხო. კვირას მოდიხარ მერე, კვირას. აი მაპატიე მეც აღარ ვიცი, ბოდიშს მიხდი, გაიგე? მე გიხდი ბოდიშს? ხო, ახ ეგრე წერია და რა ვიცი, მიხდი ბოდიშს, შენ ეგრე წერია. მოდი შვილო, მოდი, დავიგდე მე ყური. მაგას დავიც და ერთი რაღაცა კიდე ტრადიცია გვაქვს ჩვენ ოჯახში. აი ესე ტრადიცია არის, რომ ესე იგი ტრადიციით პირველ დღეს რძალი მიდის და იხთის დენის გადასახადს. პირველ აქვე ახლოს ანუ გეშინია. მეორე დღეს ესე იგი რძალი მიდის და იხთის ლიფტის გადასახადს. ისიც აქვეა, ნუ გეშინია და ხო და მესამე დღეს, როცა უკვე რძალი გარბის ოჯახიდან. მესამე დღეს ხო მიდის და იხთის გაზის გადასახადს. სანამ ესე იგი ოჯახში წახვალ დაკრიბავ შენს გუდანაბადს, მანამდე გადაიხდი და მერე წახვალ შენს ოჯახში. გასაგებია, ეს ტრადიცია ასეთი. და რა მაინტერესებს, იცით, თქვენი მეუღლე სად არის? ხო, ის რა ქვია, გაზის გადასახადზე წავიდა შვილო და ხო. ისა მამა! ხო. წავალ მე ხო, წავალ. წადი ხო, ისე. გადი. გადი იქით, გადი, ხო. ხო და გახვედი? ხო, გავედი, არ ჩანს აქედან კარგად ნუ გეშინდა. ხო და რას გეუნებოდი? ხო და ყოველთვის მე უნდა შენთვის მეთქვა რომ ეს მარტო რო დავრჩებოდით, ხო? ხო. მარტო რო დავრჩებოდით. ხო და მარტო რო დავრჩებოდით. შეგეხსენებია რომ მაცივარი არ დამრჩეს ჩართული, გაიგე? ხო. გამორთო მაცივარი, ხო გაიგე? წავედი ეხა მე. მოიცა წახვიდე კაცო, მოიცა. გვიანია უკვე სახლში უნდა წავიდე რა. სად უნდა წახვიდე კაცო, მოიცა. სახლში. დარჩი კაცო, დაგაწვენ. დარჩე? დარჩი ხო, აბა. სად დამაწვენ? პოზე გაგიშლი აქ კაცო. მე კიდე ჩემ საწოლში დავწევი და დარჩი აქ იყავი რა. არა, რა მაინტერესებს იცი? ხო. აი შაბათობით ცოლი რომ მოგყავს ხოლმე. ხო. რამე ტრადიცია არა გაქვთ? პირველ ღამეს. ტრადიცია, როგორ არა გვაქვს ტრადიცია გვაქვს. აი მარტო რო დარჩებით. ხო, რამეა. მარტო რო დარჩებით ცოლთან. ცოლთან, ხო. კი გვაქვს ტრადიცია როგორ არა. რა. შევდივართ სპანაში. მერე? ხო და შევდივართ სპანაში და მერე? მერე? რა მერე? მერე წავიდ ლოგინში. მერე? წავიდ ლოგინში და არა შაბათ შოუს უყურებთ მერე, ხო.